Shartavas Gamzirze 19 numeri korpusis cin daqebuli mshenebulobis shesagheb Komo Kartlis telekompaniam siujeti jer kidev 28 septembers moamzada. Pirveli ves siujetshi ganvatsxadet rom nebartva arakanonierad iqo gatsebuli da khalakis khemtsxanoloba sagitshi detaluri garkveusken movutsodet. Khalakis meriam sabolod stori gadaqvetileba miigo. Tavisive gatsebuli mshenebulobis nebartva gaukma, tumtsa dagvianebit. Radgan mshenebelma territoriaze samushaobis tsarmoeba daiqo. Მიმდებარე ტერიტორიაზე გადაადგილება შეუძლებელი და საფრთხის შემცველი გახდა. Ამის გამო კი ორივე მხარე დაზარალდა. Ჩვენ არაერთხელ გავაჟღერეთ ინფორმაცია, რომ თუ ტერიტორიის კეთილმოწყობა არ დაიწყებოდა, უბედური შემთხვევები მოსალოდნელი იყო. ახალგაზრდა ქალმა სხეულის დაზიანება მიიღო. თვითმხილველების ინფორმაციით დაზარალებული დროებით დამონტაჟებულ ხის კიბეზი ადიოდა, რა დროსაც ზედა კიდური დაიზიანა. Სასწრაფო დახმარების ჯგუფმა დაზარალებული სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანა. Სადაც მას საჭირო პროცედურები ჩაუტარდა. ექიმების განმარტებით პაციენტი ამ დროისთვის მკურნალობას ბინაზე გადის. ქალბატონი ლომბარდის მომსახურებით სარგებლობას აპირებდა, რა დროსაც შემთხვევა მოხდა. გაურკვეველია, რატომ აგრძელებს ეს ობიექტი ამ პირობებში მუშაობას და აქვს თუ არა შესაბამისი სამსახურების ნებართვა. Kalbatoni çamurdioda Lombardi'den, nes vitrok ibe bir koda kalma vergayı tuhalit nes kola peri verç kendi moki da verebil da gorda da skori gamo vicaket vere dayız ha kuril dayız ko skori gamo vicaket kendi kona motokil de çay kona sasrapom savat kopuş. Es bir veli şem tuhvay ko. Bir veli gerek zanlim bevri şem tuhvay sağamı saat hepsi საერთოდ ესე იგი უყურადღებობა აქვს ორობაზე. შემოყვანილი იქნა საღამოს საათებში სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ, რომელიც აღნიშნავდა ტკივილს ზედა კიდურის არეში, განსაკუთრებით იდაყვის არეში, რომელიც დეფორმირებული იყო. გადაღებული იქნა გაკეთდა სასწრაფო რენტგენოგრაფია, იყო ამოვარდნილობა იდაყვის სასწრაფო, რომელიც ინტრავენური ანესთეზიის ფონზე ჩასწორდა. Საკონტროლო რენტგენის შემდეგ გაკეთდა სასწრაფო იმობილიზაცია და გაიწერა ბინაზე.